Mis şesahib, bevri filmi de cigni arsebobs. Misi saheli, titkmis qvela gazetsa da gadatsemashi figurirebs. Mas seakhlis tkma zalyan znelia. Zalyan dikmadlobas moqsenebt kidev ertsa mozanebisatvis. Magram tkven ekhla am gadatsemas uqurebt. Am gadatsemaze mushaoba ubralo mizezis gamo gadavtsqide. Arts erti jurnalisti mas ise aritsnobs rogorc me. Is babua chemia. თუმცა მასში ბევრი რამ არის ჩემთვის გაუგებარი, რომელსაც სულ ვცდილობ მივხვდე. ფაქტი, რომ მე მისი შვილიშვილი ვარ, ძალაუნებურად ქმნის ჩემი ცხოვრების წესს. ადრე ამაზე არ ვფიქრობდი, ეს ასაკმა მოიტანა. ისევე როგორც გრძნობა, რომელსაც ალბათ პასუხისმგებლობა ჰქვია. მე გამიზნელდება ვიყო ობიექტური, მაგრამ შევეცდები ვიყო გულწრფელი. იმედი მაქვს, ისიც გულწრფელი იქნება. და რაც მთავარია, იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი საინტერესო იქნება თქვენთვის. გამარჯობათ. მე მქვია სოფო. შემოგთავაზებთ გადაცემას ბაბუ. ბაბუს ქვია ედუარდი. ედუარდ შევარდაძე. Ასაკთან ერთად ბავშვობა უფრო ხშირად გახსენდება თუ არა? სანამ გიპასუხებდე, მანამდე მინდა გითხრა. ეს ჩვენი ასეთ პირობებში პირველი შეხვედრა და შენზე მეტად მე ნერვიულობ. რაც შეეხება მოგონებებს, მოგონებებისთვის დრო თითქმის არ რჩება. უფრო მეტად ძილში და სიზმარში. იქ კი ბევრს ნახულობ ძალიან. გესიზრება შენი თავი ბავშვობაში? ძალიან ხშირად. და ამ ბოლო დროს უფრო ხშირად. და აი პირველი და კონკრეტული ბავშვობის რა გახსენდება? უფრო სუნი, ფერი, ხმა, სიმღერა, რა, აი რა პირველი? სოფლის სურნელი, სოფლის კოლორიტი. აქ ფერიც არის, ხმაც არის. სოფლის სიმღერები. მამაც გადასაღებად რომ წამოვედი, გაეხარდა. მე აქ პირველად ვარ. აბსახში გაიზარდა.
სახლი განაახლეს. მაგრამ ეს იმდროინდელია. აემნიდან ბახმაროს ვდები ჩანს. ლამაზია. მამათი ლანჩხუთისა და ოზურგეთის რაიონების საზღვარზეა. ეკუთნის ლანჩხუთს. ერთ დროს ძალიან მდიდარი სოფელი იყო. ჩაი, ციტრუსები. დღეს როგორც ყველგან. გაჭირვება და უშუქობა. ზამთარში სიცივე. ხუთი წლის წინ მამათელებმა მთელი მანდარინი ვიღაცა კომერსანტებს ჩააბარეს. იმ პირობით, რომ გაყიდვის შემდეგ მოგებას მიიღებდნენ. ის ხალხი თვალით აღარავის უნახავს. შინ მოუვალი მანდარინა. მოუცებნა სახელი ამოიოპლო გარიგებას ხალხმა და გააგრძელა ცხოვრება. შეგიძლია შენ ერთ-ერთი სიზმარი მოგვიყვე, რომელიც ეხაც გესიზმრება ხოლმე? რა ვიცი, როგორ გითხრა ხოლმე, ამ ბოლო დროს რო ხშირად მესიზურება, ეს არის სახლი, სადაც ცხოვრობდი, ეს არის ჩემი სკოლა, სადაც სწავლობდი, ეს არიან ჩემი მასწავლებლები. ძალიან ხშირად მესიზურება მამა ჩემი, რომელიც გაკვეთილს მიტარებდა, ჩემი მეგობრები მაშინდელი, სხვა შორის ეს არც ერთი არ დამიწყებია. სხვა შორის ამას წინათ მერე სიზმარშიც ნახე ეს ამბავი ერთმა ჩემმა რამდენიმე კაცი შემორჩა ჩემი თანაკლასელებიდან. ახალგაზრდები აღარ არიან, ბუნებრივია. ერთმა გაიხსენა, მე არ მინდოდა ამ ეპიზოდის მოყოლა, არ სადარმო მოყოლია. ბებია შენ შეუძლია და დასტურავს ეს. სადაც მეექვსე თუ მეშვიდე კლასში ვიქნებოდი, როდესაც სკოლიდან ბრუნდებოდით და მე წინ მივდიოდი და ჩემს უკან პატარა ბავშვები მოდიოდნენ. და აი მეზობლებმა ატეხეს ყვირილი სოფიანი ძაღლი. და ეს სოფიანი ძაღლი პირდაპირ სირბილით, მთელი სიჩქარით მიექანება ამ ბავშვებისაკენ. მე არ ვიცი რა ძალა მიბიძგა მაშინ. გავიქეცი და სანამ ის ბავშვებთან მივარდებოდა, მოექეცი ზურგზე, წაუჭირე ხელები და დაუხრჩე. აი ეს იმის მარაყოლია, მე ამას იმდენად ეს არის წარმოუდგენელი, რომ არ უყვებოდი ხოლმე ამას. ეს რამდენჯერმე დამსიზმრებია ეს ამბავი, რომ აი სოფიანი ძაღლი დარბის და რაღაცა უნდა მოუხერხო. რა არის შენი ბავშვობის ყველაზე ძლიერი მოგონება? აი ნუ შემთხვევა, ან ხო აი რაიმე თუ გაქვს ესეთი ერთი? ძალიან ძნელია რო გითხრა, იცი, იმიტომ რომ საკმაოდ ძიმე ბავშვობა მქონდა. ეს მომიცლებს და ემთხვა. და საკმაოდ ფათერაკიანიც. ამიტომ რომელიმეს გამოყოფა გამიჭირდება. ერთს მოვიღებ. ერთს გავიხსენებ მარტო, რომ როგორც ყველა ჩემი თანატოლი მაშინ დაახლოებით 13-14 წლის ასაკში ოცნებობდა ფრონტზე მოხვედრას. მეც ვცადე ერთხელ გაპარვა, გზაში დამიჭირდა და კაი გვარიანად დამზილეს და დამაბრუნდეს სახლში. რამდენი წლის იყავი? ამა 13-14-ის დაახლოებას, მაგრამ მე არ ვიყავი ერთადერთი. ძალიან ბევრი იყო ასეთი ჩემი ასაკის ბავშვები მაშინ. აკაკი შევარდნაძე, უფროსი ძმა, ომში 18 წლის წავიდა, დაიკარგა.
დედა მთელი ცხოვრება ელოდებოდა. Მე მაგალითად სკოლაში ნახევრად ფეხში შველი დავდივარ. არ იყო, გვიჭირდა. Ეხლა ხო გვიჭირს საქართველოში უჭირს ხალხს. Ama maşin ez yok o sakoltao şimşiliz da, sakoltao sviçiviz da, gato şviçilevli. Reklaşı magal tatma tavsiklavdi, armi diyordi, imdo pekşşveli ile tavsiklavdi. Rekolisak mi yaksa, armi yedigine pekşşveli bavşi, midi skolaş. Şenol, mama çema, vallahi dedi kuali tatova. Çem çoğru başı, ertert vallahi dedi kuali tatova. Rugur sağımız delma, rugur pedagogma, rugur kanatlı bulma bir omne ban. Zalen gulu kuat mi ziyaret da kalapıyız, rastmaz. Hiç çoğdunuz bagajıdan kaçtı. Dede çemi yesik o, rağat საოცარი წარმოუდგენელი მშრომელი ადამიანი თავ დაუზოგავი ხანდახან ისეთი შტაბელობას იმ მქონდა რომ შრომობს იმიტომ რომ თავის თავს ამდენს იმიტომ შრომობს თავის თავს ტკივილი მიაქნოს თითქოს აი რაღაც ისეთი იმდენად თავ დაუზოგავად შრომობდა მაშინაც კი როცა აი ბევრი აღარ ხონდა დარჩენილი ძალიან კაცრი იყო. Და სასტიკიც. Ცემა არა, მე ცემაზე არ ვიყავი მიჩოული. Მაგრამ ერთი დატოქსა ჩემთვის იყო სიკვდილს ნიშნავდა. Დედა ჩემის დატოქსა უფრო ხშირად მომისმენია. მამაჩემი თუ თვალს გადაატრიალებდა, მე უკვე ცრემლე მქონდა ბავშვობაში მომდგარი. იმდანაც კულთან მქონდა. Deda ძალიან შრომელი და ძალიან ისეთი თამოყვარე და სიტყვის ადამიანი იყო. Სიტყვის პატრონი. Და კაცრი. Სიტყვა არ გახსოვს დედისგან? Ა? Სიტყვა. როგორ არ მახსოვს? Როგორ არ მახსოვს? ჩაძინების წინ ახლაც მახსოვს მისი ხელები. ხელების მოფერება და ისე არ დაწობოდა რომ არ Arkada bir koç. Sari şimdi kolaze didit gibiyle. Საქართველოს ტერიტორიული ტერიტორიის ჩვენი სამშობლოს გახლეჩა. Სანამ არ აღდგება
ტერიტორიული მთლიანობა ჩემი სამშობლოც ყოველთვის მექნება ეს გულის სიღრმეში ეს უდიდესი ტკივილი. და პირად ცხოვრებაში ან შენს ცხოვრებაში არა გაქვს რამე ისეთი ტკივილი რაც გაწუხებს? ეს ტკივილი ყველაფერს ფარავს. ტკივილი ათასნაირია ყოველდღეა. ჩილვა ყოველ საათშიც. მაგრამ ეს ყველა დიდი ტკივილია. ყველა დიდი ჩრილობა. რომელიც მოშუშების იმედი მაქვს. არა, ესეთი ვოლგა სანაჩალნიკო არა, ყვითელი ფერის ტაქსები. ბეხუთა რამე თუ აღარ მოგყვება ჩვენ. საკონჩის დამთავრდა ნუგეშია. გამთავრდება. ბავშვებითა ვარ და ზალებით შემოვა და ან ნათ მერნე გუშად ნეთრე გოსპოდი ბერეთ ანუ დავდიოდი არ ვინახავს მეც. აი პოლიცია დაძალავით. აქ სამხები არიან ძირითადად რა? ის ძირითადად საიდან ჩამოდის? რომელია, რომელი ბატალიონია? მიშა თათარაშვილის მიშა თათარაშვილის ბატალიონი. მეოთხე ბატალიონი მიშა თათარაშვილის მეოთხე ბატალიონი. ბატალიონის მეთაური სადაც? გასულია იქ სოხუმში. ოა ეს ენა. იბზოლეთ უკვე? ჰა? რა რა ახლა გავდივარ ახლა და სამიდი ხარ თუ? აისა, ახლა გუმისთან. არა ბიჭო, გუმისთან დავით. Да, оставим пятёр. Всё, вот здесь остановись. Да, чёрт. Стой. Рато, рато. Ара, и сам надо авто, да фехты гавиал. Авиде, да. Не, их Саша Шера. Давай, давай. А чё, какие-то из ак арарис из адгил. Какие-то все амовле, амосавлили, я не знаю. სტატურად ამორჩული და გაწოდილი გუნდი. მეორე! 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 ნუ შენიშნით, ის სადა არის? ეს ის დაიმალა უკვე ეს ტანკი, იმ გზაზე გარბოდა და იქ ბეტონის კედელია და იმას გაიქცა ალბათ. აჰა. ო, აი აქეთ ჩაგოდი და მდინარეა, იმ მდინარეს გადმოვიდე. ეს თვალზე დაიყენეთ ბოდიში. ეს თვალზე დაიყენეთ. ჩვენ დაახლოებით ერთი ასაკი სავარდა. ჰა. ეი, გამოვიდე ისე რაფი. წონე რაფი გამოვარდა კიდე. აი და. აააცილეს ბიჭო. სადგარდეს. ეხლა ის რაზე უთხავს ჩვენი უთხავს. სან აი იქ მანქანა ჩამოდიოდა ალბათ ეს გზა არის ის. ხო, აი უთხავს 1 საათია რა. ვენა? ფილისელი ვარ. ფილისელი, როგორ? კაჭარავა. ოჩი არ გამიკარგე. ჩვენთან ჩამოვედი ერთად ხო? ოქტომბერში ჩამოვედი და იქ სწავლობდი, მუშაობდი. მუშაობდი. სადა? რემკანტორა. რემკანტორა. ქუთაისში. როგორ გიჭირდება ერთხანს, მაგრამ მაინც
argi tuğanadı. Karşısında buluyor. Çok ağır. Tidari şimdi buluyor. Kanatlı bir de kolada. Ay sonra mums kadar. Kadar iki de tisekne yapacak bir tüyes. Egen didhani yemzadı bulan. Ყველაზე უფრო რისი გეშინია? შიშის გზნობა მე მითხავ ხშირად. შენ ყურს არ მიგდებ ხოლმე როცა ვამბობ. შიშის გზნობა ატროფირებული მაქვს. არ მეშინია. არც სიკვდილის არ გეშინია? სიკვდილის არ მეშინია. იმიტომ რომ რაც მოსახდენია, უნდა მოხდეს. და სული ხომ მარადიულია. სული არ იყო, არ გვდება. იგი სიკვდილი არ არსებობს შენთვის. გარდაცვალება არსებობს. და აი შენზე ტერაქტების თავდასხმის დროს გიფიქრია სიკვდილზე თუ არ დაგიშვია არც მაშინ? იცოდი რომ გადარჩებოდი თუ მაინც გიფიქრია? Ой, кнеп, ეს ჩემ ბოლო. Холод იმის გაბრაზების გზნობა მქონდა. Მე სიკტუზე არ გიფიქრია. Არა. Ვერთის გწამს? ვიწამე. ვიწამე. გვიან, მაგრამ ვიწამე. კონკრეტულად რისი? აი რისი გჯერა? Ну, არის ზებუნებრივი ძალა. Და ის ძალა ხშირად კარნახობს მოქმედების წესს. განსაზღვრავს თუნდაც შენ შეხედულებებს, შენ მსოფლმხედველობას. ამდა? რატო არ გწამდა? Ну, არ გწამდა, იმიტომ რომ ასე გავიზარდე. ასეთი სახელმწიფო იყო და ასეთი იდეოლოგია, რომელიც შეურიგებელი იყო ღმერთზე წარმოდგენებთან. და ღმერთზე წარმოდგენას ებრძოდა. აი ამ ეპოქაში გავიზარდე. ტოტალიტარიზმის ეპოქაში, რომელიც ღმერთს უარყოფდა. და მართლა არ გწამდა თუ სადღაც გწამდა? გულში სადღაც რაღაცა იყო. გულში ჩემთვის რაღაცა მწამდა. Tundavc gamosteps ro aparet an ragats aseti gasakutrebuli ragats khteboda tskhorebashi khandakhan zalyan chumat bavshobashis da akhalgazdobashis da shemdegats zalyan chumat satas kutkheshi pirjvars gadavizeli khol gadavi khol
Çıkara çıkara, çıkara bir motor aldı. Gördüydü onu. Hadi. Я буквально два слова. Та поки год геология. Well, I only have two words to say. Хочу сказать на своем родном языке, что мой народ слушает. Well, I want to say all that in my native tongue so that our people could hear it. Minda utkva, romes umaglesi jildo egutnis chem khals. Well, I want to emphasize that this highest possible reward belongs to my people. Uzveles Christianul ers dedamitaz. One of the most ancient Christian nations in the world. Da Christianovis ert-ert porpos agmosavlet. And one of the advanced posts of Christianity in the East. Es umaglesi jildo egutnis chem dit tsinabret. This highest award belongs to my ancestors. Mat gaipales gza Jerusalemisakan. They have trailed this road toward Jerusalem. Ասենիգոն մեթեվի պոետեվի ֆիլոսոփոսեվի մուազրոմնեվի. They were kings, they were poets, they were philosophers and thinkers. Երբա մատկանա գասասոնեվելի ակ Երուսաղեմի բոլոր. Many of them have found their alternate resting place here in Jerusalem. Դակի դերթի գասակուտրեմից միշտալովանի. And one more point which is particularly significant. Էջիլդո եկուտի սիմախալգազդովաս. Romelis totalitarizmi shemdeg modis. This reward belongs to the young generation that have come in the wake of totalitarianism after it. Nemat myesalmebi da myesalmebi imas rom isini gmertis keshovunde. Let me welcome them very much and let me welcome them because they have turned back to God. Masivo amboshu. Thank you. Ojakhi Ака ძალიან შეიძლება ვრცელი საუბარი ამ თემაზე. მაგრამ მე ასე მიმაჩნია, რომ ოჯახი კაცობრიობის საფუძველია ჩემთვის ჟანგბადი. ესე იგი ოჯახის გარეშე მე ვარ ადამიანი ჟანგბადის გარეშე. ლაპარაკობენ. მაგალითად ბებიაშენის გარეშე ჩემი როგორც პოლიტიკური მოღვაწის გეოგრაფია არ შედგებოდა. მომავალი არ იქნებოდა. აქ გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა იმას, რომ ჩვენ თანამოაზრიანი ვიყავით. ძალიან ბევრ ფუნდამენტურ და პრინციპულ საკითხებში. და ჩემი ბედნიერება ის არის, რომ ჩემი შვილები და შვილიშვილებიც აი წინამდგომაში ჩემთან, ჩემ შეხედულებებთან არ აღმოჩნდნენ. და ამაში ბებიაშენს აქვს ძალიან დიდი დამსახურება, ჩვენში რო დარჩეს. И
yine vurma. Sapatıyorsun gibi daha çok doğdu. Ben şimdi sırt gözünü zat. Modit, modit. Bavşo bir tane oyun koyun. Dami tato, gekhoy teba. Siz onu da pekali yargı mıydı? Kasi de, kasi katı başlıyor. Ne yarı yapar? Ağaz. Şey var gibi basma be. Tu portreti aslında kal. Modi falan da öyle gördüm. Modi şu falan da öyle gördüm. Hayır, hayır. Hayır, hayır. Hayır, Kaydı Şüli. Söyle kaç et. At et alacağım. Sel de çiğirti çekimde de zero. Ara, sel de çiğirti çata. Ara, bevriye. Ara, çata. Sel de çiğirti çekimde de zero. Kaytına sopsu gibi koydu. Ara. Peki. Ha. Ayse batalım. Uşubla karapir yarmış. Kolada beş romanda. Tut bir kavim at çiğer. Tut bir kav su diye. Onda. Ağit ara. Zahabi. Ara, fokus önde. Fokus tabi siz gebe. Gebe de gebe. Uza sözünü daha kem. Ata, ne olur bir pastuk düşer. Kahretti. Heri tim var. Heri bitti heri. Şimdi ne dedik? Da, sigaruli rares. Oo. Çemi şakadule bit. Yıkar şen şeyle var dalya ni set romantik ol pas sade de bit. Çemi şakadule bit. Zunobis. Sizminti, sipakiziz. Da adamiyaluri siyahlois uzena eso. Ama zima ti romantikuli raunda getko. Bia semezmiz. Da suhaşoit be bia şinsa sası carmo etkinda emgoni gutsveli kolo sağmazı savurodit. Sadece sırada obrobdet. Ah, hiç. O da gavitsan et başende, ramde inceli gavita. Rakor gavitsan et, ertman eti. Ne rakor? Çoğal tüs deva kolme. Adam yine bir şeyle var, sırada yaşam tuhut, vitale başı şehirden ertman et, gavitsan oben, veriş kaçte para kat, uchilavi. Mizitulobis gzunoba da mele çteba itrasats siparulik ya da adamenebit da yand bets ukavshireben ertmanats ro gaitsani mashino etsodi rom teli tskhoroba masta unda gagetarebina mashini ara arga halsu itsvala iqo igoni bebesheni apirebs datsenos ragatsam dghebshi gogol moxtes chveni shekhvedra Katsunoba. Da rogor gadavtsquta chven. Da ukavshirot etmanets chveni mamovali chveni beti. Ahali 1000 tsleulis mosla. Shentvis nishnavs to ara ahali epokis dadgomas. Ratkomda nishnavs. Da minda is iz gitkhra rom. Ahali epoka zalyan gasqvebuli ikneba. İmisagan da çoğun uke vitsit. Ese iki cina epoke imisagan. Ekhla zalyan bevri ucina samet parabiz katsoburi avas. Ama yuzda merte savkune, momdeno savkune ebi. Eskine bat sivilizaciyata şetak ebiz. Kulturata tapiris bir ebiz. Zlebi.
ახალი სისხლის ღრები ამ ნიადაგზე კონფესიათა შორის განსაკუთრებული ბრძოლის და ასე შემდეგ. მე იმაჩნია, რომ ეს ასე არ იქნება. 21-ე საუკუნე, ახალი ეპოქა, 21-ე საუკუნე დაწყებული. რა თქმა უნდა, არ მოასწავებს ყველაფრის ნიველირებას. ეს იქნება განსხვავებულ სხვაფხედველობათა, განსხვავებულ კონფესიათა, განსხვავებულ ცივილიზაციათა ერთობლიობა. და ამ განსხვავებულობაში და ამ ერთობლიობაში იქნება კაცობრიობის უკვდაება. თვითონ ადამიანი როგორი წარმოგიდგენია ამ ახალ ეპოქაში? ადამიანი როგორც თავარი მოქმედი პირი. თავისუფალი, აბსოლუტურად თავისუფალი, გარდა იმ მოვალეობებისა, რომელსაც მას თავისი ქვეყანა ან კაცობრიობა აკისრებს. ამით იქნება შეზღუდული, მაგრამ როგორც პიროვნება ადამიანი აბსოლუტურად თავისუფალი იქნება. აი ეს თავისუფალი ადამიანი შექმნის ასეთ სამყაროს, ასეთ ეპოქას. Ბევრი აღარ გინდა თვითონ, ბევრი გაქვს ჩაწერილი. 2 საათიანი პროგრამა ყოველშვიდა. შენი წინა საარჩევნო ლოზუნგი იყო ერთადერთი, რაც მე შემიძლია დაგპირდეთ, ეს არის შეიქმნოთ პირობები, რათა საკუთარი ნიჭითა და შრომით იცხოვოთ ბედნიერად და ღირსეულად. ძალიან ბევრი ახალგაზრდა უმრავლესობა გიჭერდა, ალბათ დღესაც გიჭერს მხარს, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ბევრს აქვს იმედი დაკარგული, რომ როდესმე მოხდება იმის რეალიზაცია, რომ მართლა ნიჭით და შრომით ჩვენ შეგვეძლოს იცხოვოთ ღირსეულად. იმიტომ სამწუხაროდ ბევრი ისეთი რაღაც ხდება კიდევ ძველი წყობიდან მოყოლებული, რომ არ აძლევს ეს გაქანებას ახალგაზრდებს საშუალებას იმისი, რომ მარტო ნიჭით და შრომით გავაკეთოთ ის, რაც ჩვენ გვინდა. და ბევრი არის ძალიან იმედ გაცრუებული. აი შენ რას მეტყვი, ჩვენ რა ვქნათ? თავარი გარდაქმნა საქართველოში ეხლაა გასაკეთებელი. სახელმწიფო კი ავაშენეთ, მაგრამ სახელმწიფო ავაშენეთ იმისათვის, რომ ჩვენ მოქალაქეებს შეუქმნას სწორედ ის პირობები, რომელიც აი ამ ჩემ ერთ-ერთ დებულებაში არის ჩაწერილი, ერთ-ერთ ლოზუნგში, რომ ყველამ თავისი ნიჭი გამოავლინოს, ყველამ თავისი ადგილი იპოვოს. მაგრამ ასე არ არის, აი როგორც კომუნისტების დროს იყო, დაამთავრებს საშუალო სკოლას და შენ გაგიშვებენ, გაგანაწილებენ ამ ადამ საწარმოში, ამ ადამ ორგანიზაციაში. აქ შენ იღებ დიპლომს, შენ ახარ თავისუფალი მოქალაქე, სრულუფლებიანი მოქალაქე და სახელმწიფო შენ გიქმნის პირობებს იმისათვის, რომ აი შენ თვითონაც ეძებო გზა და შენ თვითონ იყო შენი ადგილი. ესე იგი, ჩვენი ის საზოგადოება, რომელსაც ჩვენ ვაშენებთ ახლა, თავისუფალი საზოგადოება, ღია საზოგადოება, ეს არის საზოგადოება, რომელიც აგებულია ადამიანის ინიციატივაზე. არა იმაზე, რომ აი კარგი პრეზიდენტია მარტო და ეს კარგი პრეზიდენტი ყველას, ეს იყო სტალინი, რომელიც მართავდა ამხელა იმპერიას. ეს აღარ იქნება, ასეთ რამ არ იქნება. ადამიანის ინიციატივაზე, ადამიანის შემოქმედებაზე, თავისუფალ ადამიანზე. და თავისუფალი ადამიანი თავისუფალია პროფესიის არჩევანში, სამუშაოს არჩევანში,
და მან უნდა გამოიმუშაოს თავისთავში იმის უნარი, რომ იბრძოლოს ხოვრებაში და თავისი ადგილი დაიკავოს. დროის დაბრუნება რომ შეგეძლოს, რა შეცვლიდი შენ პირად ხოვრებაში? თითქოს არაფერს კი არა, ვერაფერს. ვერაფერი ხო, თავისი კანონზომიერებით მიმდინარეობდა ჩემი ცხოვრება. იმ კანონზომიერებით, კანონზომიერების პირობებში უნდა მეცხოვრა, რომელიც მაშინ არსებობდა რეალურად. არაფერს არ ნამობ. არა. ყველაფერი რო გავიარე და ყველაფერი რო ნახე. აუ დღეს დიდი მანქანა მიდიოდა. ხა? დიდი მანქანა მიდიოდა. და რაც თავარია, იმედი მაქვს რომ ეს ყველაფერი საინტერესო. როგორ ხასიათია? ოშა. ასოციაცია. Дай нахам, вот, вот.